ილიას უნივერსიტეტის ბიბლიოთეკას ვულოცავ. ბიბლიოთეკარის დღეს ჩემთვის ბიბლიოთეკის ეს სივრცეები ამ უნივერსიტეტში ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი და მნიშვნელოვანი ნაწილია. ვფიქრობ, რომ ბიბლიოთეკა უნივერსიტეტის ფილოსოფიის და პოლიტიკის სახეა და ეს ადამიანები ყოველდღიურად თავისი შრომით აქცევენ ამ ადგილებს ამ ცოცხალ სივრცეებად. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ამ შრომისთვის და დიდი მადლობა, რომ ჩემ წიგნის დაგვიანებებს გაგებით ეკიდებით.